ეს კადრები ქუთაისში, წერეთლის ქუჩაზეა გადაღებული. მეორე დღეა ქალაქში გადაუღებლად წვიმს. უხვმა ნალექმა რიგ უბნებში გარკვეული ტიპის პრობლემები შექმნა. დაიტბორა ქუჩები და საცხოვრებელი სახლები. ძლიერი წვიმის შედეგად განსაკუთრებული ზიანი წერეთლის ქუჩის მაცხოვრებლებს მიადგათ, სადაც გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები წლებია მიმდინარეობს. როგორც ადგილობრივები ამბობენ, გადაუღებელი წვიმის შედეგად გუშინ გვიან ღამით მათი საცხოვრებელი სახლების სარდაფებსა და პირველ სართულზე წყალი შევიდა, რის გამოც სამაშველო სამსახურის გამოძახებაც გახდა საჭირო. ვიხრჩობით ახანა 65-45 წელია გამა ამ ქუჩაში ცხოვრობ და ვიხრჩობით ასე ვარ მთელი ჩემი მოსრება და ცხოვრება და ბავშვებია თუ ვინმეა. კუხნაშია და შეიძლება კუხნაშია. წყალი შემოგივადა იქ ჭამო ადამიანმა ნორმალურად საჭმელი და მიირთვა. ყველაფერი ასე ვართ ამოდენიმე წელწადია. ვეხვეწებით ყველას, განცხადებებიც ბევრია დაწერილი, თხოვნაც ბევრია, მაგრამ ასეთ სიტუაციაში ვართ. ბავშვები ვქავს. სამზარეულოში რო ასეთი მდგომარეობა გექნება, წყალი შემოგივადა. სამჯერ, ოთხჯერ გამოცვალე 45 წლის მანძილზე კუხნა. გადაუყარე, შვილებს გეფიცებით უტყვის ვამბობდე და მაცი ვარი. ცურავ და ბავშვებმა სურათებიც კი გადაუღეს. ეს წყალი სულ შემოსული იყო სახლში. საშილად ვიწვალეთ ქუჩში, გარეთ როგორ გამოვიდა, მე მაშველი გამოვიძახა და მოვიდა ღმერთის წყალობით, კარგი ბიჭები იყვნენ და რაღაცნაირად მოსპეს ეზოში და სახლში იყო წყალი. სახლის კარები ვერ გავაღეთ. ჩაკეტეს სახლში შევარდა წყალი. რა ვიცი, ვიწამე და დაციებულები ვართ, რა 61 წლის ქალი ვარ და 61 წელია აბას უყურებ მე, რომ ფეხი რო ავიდგიდა, ხედავდი, უკვე აზრზე რო ვიყავი, რომ წყალი მოდიოდა ქუჩაში, მის მერია, არც ამის ბრიგადირია თუ პრარაბია, ვინც მოდის აქანა, ეს პროექტი ვისაც აქვს, ან კითხვა არ იცი პროექტის, უკუღმა აკეთებია ყველაფერს. დაკეთებულ ჯერჯერობით რო ვარ ხასტაბა. ჩვენთან ნამდვილად იყო შემოსული, ყველაფერი გაფიჭებული იყო, მაგრამ მოვიდნენ და დროზე ეს მას აი ნახეთ ეს წყალი ხა ჩემს სახლში მოვიდოდა სიყვარულა. იმიტომ ჩაკეტილი იყო ეს ძველი კანალიზაცია და იქეთ გადაუშვეს. კედლებიდან ამოხეთქა და ისე შემოდიოდა. აგი რა ღობის კედლებიდან და კანალიზაციიდან ამოდიოდა. ეს თუ სახლის ფერის სახლის ასე იყო. კადვაზე ახლაც მე ახანა ცხოვრობ, მაგრამ აქ მარა არ ვერ ცხოვრობ, არაფერი ცხოვრება. რა ვიცი, ჩვენი თავრობა არა ახლა რა უნდა ისე. ცუდი რას ლაპარაკობ, სოფელში რა ასეთი ამბავი. წერეთლის ქუჩის რეაბილიტაცია და იქ არსებული ვითარება კრიტიკის მორიგი მიზეზია ოპოზიციონერი პოლიტიკოსებისთვის. ადგილზე ჩვენ გიგა შუშანია დაგხვდა, რომელიც გაჭიანურებულ სამუშაოებსა და კორუფციის მაგალითებზე საუბრობს. აბსოლუტურად გამოცვლილია მთლიანად სანიაღვრე სისტემები, თითქოს მილები ჩადებულია და მხოლოდ საასფალტეთ არის გამზადებული. აი ეს ქუჩა 3 წელია უკვე ამ ქუჩას აკეთებენ, ისევე როგორც აღმაშენებელს და ეგ თვალსაჩინო მაგალითია, თქვენ ნახავთ როგორ ტყდება მილიონები სანიაღვრე სისტემებზე, მიწისქვეშა კომუნიკაციებზე. რამოდენიმე ადგილზე დაავიწყდათ მიწის მიყრა, ნაწილზე ახალი მილებია და ნაწილზე ძველი არის დატოვებული, რომელიც საერთოდ არ შეკეთებულა და უბრალოდ იქ ვერ მიასწრეს მიწის მოყვა. არც ერთი ჩინოვნიკი აქ არ მოსულა ორი დღე. ამ დღეში არიან ადამიანები, აი ნახეთ როგორ გამოდიან სახლიდან ადამიანებს, უდათ ელემენტარული მაღაზიამდე მისვლა, აფთიაქში სავანტყოფომდე მისვლა. მოსახლეობა შექმნილი პრობლემების გამო უბოდიშებენ, თუმცა ოპონენტების ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებენ საგზაო დეპარტამენტში. ბაქარ ჭეიშვილი რეაბილიტაციის დასრულების კონკრეტულ ვადებს ვერ გვისახელებს, თუმცა ამბობს, რომ სამუშაოები დასკვნით ეტაპზეა. შეფასებებს გამოიწვია ნალექმა, რომელიც მოვიდა გუშინ და დღეს ქალაქში და ამისათვის ბოდიში ხუთი თუ მოქალაქეებისთვის, თუმცა სამუშაოები მიმდინარეობს. რაც შეეხება რომ ძველი მილები დარჩა, არ ვიცი ვიცხან რა ადგილზე დაინახეს ეს ძველი მილები, გამოიწვა მთლიანად ქსელი არსებული, სადაც ჩაიწვა ახალი მილები, სადაც იყო ძველი ასე ვთქვათ თაღოვანი სანიაღვრე ქსელი, ის დარჩა ოღონ მილებზე არ არის საუბარი, ყველა ახალი მილი ჩაიწვა. იყვანილია ყველაფერი სანიაღვრე ფოთის ქუჩამდე, სადაც ველოსიპედით როდის დამთავრდება ფოთის ქუჩის რეაბილიტაცია, გაერთება რომ მოხდეს წრის და გადავიდეს მდინარე რიონში. ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ წერეთლის ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოებს კომპანია ბლექსი გრუფი ახორციელებს. პროექტის ღირებულება 7 მილიონ ლარში ადგენს.